ნარკოტიკების მოხმარება ქალებში. საკითხი, რომელიც ტაბუდადებულია ქართულ საზოგადოებაში. სამწუხარო რეალობა, რომელსაც ვერ სადგავექცევით. სად არის გამოსავალი? თანადგომა თუ იგნორირება? პარასკევს 16 საათსა და 5 წუთზე რადიო ათინათის ეთერში ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონი გიწევთ გულწრფელ დისკუსიაში. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. დღეს სტუდიაში ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონი გიწვევთ ისეთ სენზიტიურ და მგრძნობიარე თემაზე სასაუბროდ, როგორიც არის ნარკოტიკების მოხმარება ქალებში ქვეყანაში, მათთვის არსებული სერვისები და ხელმისაწვდომობის საკითხი. გადაცემას წარმოძღვებით მე, ნინო ჯანაშია, ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონის გამგეობის თავმჯდომარე და ასევე ორგანიზაციის ქალთა პროექტის ხიდების კოორდინატორი ქალბატონი ნინო სხულუხია. გადაცემის მანძილზე ჩვენ ველით თქვენს კითხვებსა და კომენტარებს ტელეფონებზე 22 159, და იმედი გვაქვს, რომ გამოგვივა ძალიან ინტერაქტიული გულწრფელი დისკუსია. ნინო, იქემ ძალიან მოკლედ მოვყვეთ იმ პროექტის შესახებ, რომელიც სამეგრელოში მუშაობს ამ პრობლემატიკის მქონე ქალებისთვის. ეხ მოგესალმებით რადიო მსმენელებო. ახალგაზრდა ექიმთა და ფსიქოლოგთა ასოციაცია ქსენონი ქალთა პროექტს ახორციელებს 2008 წლიდან. ამ წლების მანძილზე პროექტმა გარკვეული სახეცვალებადობა განიცადა. პირველი წელი თლიანად ეთმობოდა ქალი მომხმარებლების საჭიროებების და მოთხოვნების გაცნობას. ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას უთმობდით, რომ მოგვეზიდა რაც შეიძლება მეტი ბენეფიციარი და მოგვეპოვინა ნდობა მათი მხრიდან. შემდეგ უკვე დავიწყეთ მუშაობა როგორც თვითონ თემთან, ანუ წამალ დამოკიდებულ ქალბატონებთან, ასევე საზოგადოებასთან, სხვადასხვა ფენებთან, და ასევე ჩავატარეთ ტრენინგების მთელი სერია, რომელიც ჩატარებულ იქნა საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, და ამ ტრენინგების მიზანი იყო, რომ სერვისები, რომელიც ქვეყანაში არსებობს ქალი წამალდამოკიდებულების მიმართ, ყოფილიყო უფრო ხელმისაწვდომი და გენდერული ასპექტი შეგვეტანა ზიანის შემცირების სხვადასხვა ცენტრებში. ამჯერად ამ ეტაპზე, ბოლო ეტაპზე ტრენინგ პროექტს ჰქონდა წმინდა ადვოკაციური ხასიათი, ანუ ჩვენ უკვე მაკროდონეზე დავიწყეთ მუშაობა იმისთვის, რომ ბარიერები შეგვემცირებინა, მინიმუმამდე დაგვეყვანა და ეს სერვისები არსებული უფრო ხელმისაწვდომი გაგვეხა და ქალი მომხმარებლების მიმართ. შესაძლოა მსმენელს გაუჩნდეს კითხვა, რატომ არის ეს საკითხი ამდენად აქტუალური, რატომ არის ესეთი მგრძნობიარე საკითხი ქალებში ნარკოტიკების მოხმარება. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არ მოიპოვება ოფიციალური მონაცემები ნარკოტიკების მომხმარებელ ქალებზე, დარგის ექსპერტები პროფესიული გამოცდილებიდან გამომდინარე და ის სათემო ორგანიზაციები, რომლებიც კვლევებს ახორციელებენ ამ პრობლემატიკაზე, ლაპარაკობენ ქალებში ნარკომანიის გავრცელების ზრდაზე და გაახალგაზრდავებაზე. ეს ის პრობლემაა, რომელიც საქართველოში არსებობს და ეს არის მწარე რეალობა, რომელსაც სამწუხაროდ ვერსად ვერ გავექცევით. ექსპერტების შეფასებით ქვეყანაში ქალ ნარკომომხმარებელთა რაოდენობა პრობლემური ნარკომომხმარებლების მთელი პოპულაციის, რომელიც 40,000 პრობლემურ მომხმარებელს შეადგენს, მათ 10%, დაახლოებით 10% უტოლდება, თუმცა არ არის ეს ზუსტი სტატისტიკური მონაცემები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას. ნარკოტიკების მომხმარებელი ქალები არიან ერთ-ერთი ყველაზე დაფარული ძნელად მისაწვდომი ჯგუფი ჩვენ საზოგადოებაში. ალბათ საინტერესო იქნება, ნინო, ვისაუბროთ იმ საკითხებზე, თუ რა განსაზღვრავს, რა მიზეზები განსაზღვრავს ამ ჯგუფის დახურულობას და უხილავობას. ნუ პირველ რიგში ალბათ მთავარი მიზეზი ის არის, რომ ზოგადად საზოგადოებაში ნეგატიური დამოკიდებულებაა ქალი მომხმარებლების მიმართ და სტიგმა, რომელიც იგრძნობა ზოგადად ნარკომომხმარებლების მიმართ, განსაკუთრებულ სიმძაფრეს პოვებს, როდესაც ლაპარაკია ქალ მომხმარებლებზე. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ქართული ტრადიციებიდან და ქართული ხალხის სოციალური კულტურული ღირებულებიდან გამომდინარე,
ქართველი ქალი ოჯახის მორალურ სახეს წარმოადგენს. იგი პირველ რიგში ასოცირდება დედასთან, ოჯახის ბურჯთან და აი ამ კონტექსტში არანაირად არ ჯდება ქალის წამალ დამოკიდებულების ფაქტი. ამდენად ქალები ყველანაირად ცდილობენ, რომ დამალონ მოხმარების ფაქტი, თან სტიგმა მოქმედებს როგორც საზოგადოების მხრიდან, თვითონ მომხმარებლების თემშიც. ანუ ქალები განიცდიან დისკრიმინაციას წამალ დამოკიდებულების მამაკაცების მხრიდანაც კი და ნინო ჩვენ მქონდა ამის რამდენიმე პრეცედენტი, როდესაც ქალები თვითონ აღიარებდნენ, რომ ისინი სტიგმატიზირებულები არიან მამაკაცი მომხმარებლების მხრიდანაც, რაც სხვადასხვანაირად აისახება მათ ცხოვრებაში. ეს ორმაგი სტიგმის პირობებში ცხოვრება და მიუღებლობა თვით ნარკომომხმარებელთა ჯგუფშიც ამ ადამიანებს, ამ პრობლემის მქონე ადამიანებს კიდე უფრო ურთულებს ისედაც რთულ ცხოვრებას. მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი მიზეზი, რომელიც ჯგუფის დახურულობას განსაზღვრავს, ეს არის მკაცრი ნარკოპოლიტიკა. საზოგადოებას მოიხსენება, რომ დღეს მიმდინარეობს მუშაობა აქტიური ზოგადად ნარკოპოლიტიკის შედარებით ლიბერალიზაციაზე და დეკრიმინალიზაციაზე, თუმცა დღევანდელი რეალობა მაინც რჩება იგივეთ. საქართველოში მოქმედი რეპრესიული ნარკოპოლიტიკა და სხვა საკანონმდებლო რეგულაციები არ ითვალისწინებენ ამ ჯგუფის სპეციფიურობას. მე მოვიყვან ციხის საერთაშორისო რეფორმის 2011 წლის 1 აპრილის მონაცემებს, რომლის მიხედვითაც მსჯავრდებულ ქალთა 33% აღკვეთილი ჰქონდა თავისუფლება ნარკოტიკების მიზეზით კანონმდებლობის დარღვევების გამო. ამასთან ნარკოტიკების მოხმარების ფაქტის დადგენა შესაძლოა მშობლის უფლებების შეზღუდვის ან ჩამორთმების მიზეზი გახდეს. შესაბამისად, ბავშვზე მზრუნველობისა და მეურვეობის უფლების დაკარგვის შიში ერთ-ერთი სერიოზული ბარიერია, რომელიც ხელს უშლის ნარკომომხმარებელ ქალს მიმართოს სხვადასხვა სერვისებს, მაშინაც კი, როდესაც ეს მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. და მესამე მიზეზი, ძალიან მტკივნეული მიზეზი და პრობლემა ამ ქალებისთვის, ეს გახლავთ ოჯახური ძალადობა. ოჯახური ძალადობა მართლა სტიგმატიზირებულია ჩვენი ბენეფიციარებისთვის და იმ კვლევებმა, რომელიც ჩატარდა საქართველოში და რომელშიც აქტიური მონაწილეობა მიიღო ასოციაცია ქსენონმა, ცხადყო ის ფაქტიც, რომ ქალებმა არც კი იცოდნენ, რომ არიან სხვადასხვა სახის ძალადობის მსხვერპლი. 2011 წელს კერძო საქართველოში ჩატარდა კვლევა, რომლის მიზანი იყო ოჯახურ ძალადობასა და ნარკომოხმარებას შორის კავშირის დადგენა და გამოკითხული რესპონდენტების 66% აღმოჩნდა, რომ იყო ბავშვობაში ძალადობის მსხვერპლი, ხოლო 80.1% მუდმივად განიცდის ძალადობას. აი, ძალადობის საკითხებში ინფორმატიულობის დონის ამაღლება ქალმოხმარებლებში ერთ-ერთი მიმართულება იყო, რომელსაც ეყრდნობოდა პროექტის, ესე იგი, თვითონ ჩვენი პროექტი, ქალთა პროექტი, და პროექტის წარმატებაც შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ ძალიან მოთხოვნადი გახდა იურისტის როგორც პირადი კონსულტაციები, ასევე ტრენინგები იურიდიულ თემაზე. და ამდენად აი ამ ჩვენმა გამოცდილება მაჩვენა ის, რომ იურიდიულ საკითხებში მათი ინფორმირების დონის ამაღლება გარკვეულწილად აუმჯობესებს მათი ცხოვრების ხარისხს იმ კუთხით, რომ მათ იციან თუ რა სწორი ქმედებები უნდა განახორციელონ, როდესაც არის ძალადობის პრეცედენტი მათ ოჯახებში. თუმცა გარკვეულწილად ინფორმატიულობაც არ არის, ასე ვთქვათ, გამოსავალი ამ ადამიანებისთვის, ვინაიდან ძალადობის მსხვერპლი ნარკომომხმარებელი ქალისთვის პრაქტიკულად ყველა თავშესაფრისა და კრიზული ცენტრის კარები დახურულია სამწუხაროდ, რადგანაც ისინი ეს ცენტრები და თავშესაფრები არ ითვალისწინებენ ნარკომომხმარებელი ქალების სპეციფიურ მოთხოვნას. და არის კიდევ ერთი ფაქტორი, არ მისული ცენტრამდე აუცილებელია მსხვერპლისთვის მიმართოს სამართალდამცავ ორგანოებს, რაც კიდევ ერთხელ მათ მიერ ეს ფაქტი განიხილება, როგორც სერიოზული რისკი გახდეს ცნობილი ნარკოტიკების მოხმარების ფაქტი. ამდენად ძალადობის მსხვერპლ ადამიანებს შორის ნარკომომხმარებელი ძალადობის მსხვერპლი ქალი ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაშია ვიდრე ზოგადად ძალადობის მსხვერპლები. გეთანხმები ნინო, და პრაქტიკულად ისე გამოდის, რომ ჩვენ ფაქტიურად შიშველი ხელებით ხვდებით ამ ქალბატონებს, იმიტომ რომ რეალურად შეთავაზება ალტერნატივის, როდესაც არის ძალადობა და სად შეიძლება მათ თავი შეაფარონ, აი ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს. მაგრამ დადებით მხარეთ შეიძლება ჩაითვალოს, ანუ წარმატება შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ მათ იციან ზუსტად როგორ რეაგირონ და რა შემთხვევაში შეიძლება სწრაფი რეაგირება ძალადობის პრეცედენტზე, თუნდაც ის, რომ არ უნდა გაამხილონ ის და არ
არ გააჟღერონ გადაწყვეტილება მოძალადის დატოვებისა, რადგან ეს შეიძლება კიდევ არეს იქნეს მათთვის. სწორედ აი ამ კონკრეტულ საკითხებს ეწყდებოდა ის ტრენინგები, რომლებიც ჩაუტარდათ ქალბატონებს და ასევე აქტუალური იყო მათთვის ძალადობა ბავშვებზე. ანუ ქალბატონი, რომელსაც მრავლობითი პრობლემები აქვს, ხშირად ხდებოდა თავად მოძალადე, ყველაზე სუსტ არსებაზე და ყველაზე საყვარელზე ამავდროულად მის ოჯახში, ანუ საკუთარ შვილებზე. და ეს ასპექტი ბევრჯერ გაჟღერდა და დამუშავდა აი ამ ტრენინგებზე, რომელიც ცენტრის იურისტმა ჩაატარა ჩვენთან ცენტრში. რაც შეეხება სარეაბილიტაციო ცენტრებს და სამკურნალო ცენტრებს, ამ შემთხვევაში არც ისე საღარბილოდ არის საქმე, ვინაიდან ნებისმიერი ის სამკურნალო სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც ნარკომხმარებელთა პრობლემების მოგვარებას ისახავს მიზნად, ასევე არ ითვალისწინებს სამწუხაროდ ნარკომხმარებელ ქალთა სპეციფიურ საჭიროებებს. და ზარია ესთერში, გისმენთ, გამარჯობათ. გამარჯობათ, განსალ. გამარჯობათ. ნამდვილად სამწუხაროდ თემაზე საუბრობ და ერთი და კაცი ნარკომანი და მეორე ქალიც ნამოკლებული, როგორც აღნიშნეთ. პრობლემაა, მაგრამ კონტექსტში თაი, აი ნარკოტიკი როდესაც ესეთი ძვირი ფუფუნება არის, ალბათ საშუალო $30 ზუსტად რაღაცა მეტი კიდე და აი ესეთ ნარკომანები როგორი რომელიც სოციალური ფენის ქალები ხდებიან. ესეთ ყველა ახალ გაჭრებული და ბაზარში მოთანთალე უკაცრავად ამ შემთხვევაში ქალი მაგაზინში იწევს და ვინ ხდება ამის მოხმარებელი და მე კიდე მიტყვია, თუ ნარკომანზე ვარ, ქალი შეიძლება იყოს ის დავადებული იყოს და ანდა იძულებით გამხდარ თუ ნებით გამხდარ, მაგრამ პატივისცემას ის მაინც არის საფრთხე, შეიძლება თანაგრძნობა გამოხატო მის მეტ, მაგრამ მოწიწება და იმას ვერ იგნორ ის ქალი ადამიანსა გამდო ასეთ ადამიანებს თუ თოთ ესე ჩემი პირადი ხსნის არა შეიძლება რა ქალბატონებად მოვახსენებ თქვა ქალი პირდაპირ გასაგებია. დიდი მადლობა ზარისთვის და გულწრფელობისთვის. რაც შეეხება თვითონ ნარკოტიკების მოხმარების თვის საჭირო თანხები და ზოგადად ნარკოტიკების ტიპები, ხო? რა ტიპის ნარკოტიკებს მოიხმარენ ქალი და წამალდამოკიდებულები? მოგახსენებთ, მეც მადლობას მოგხდით შეკითხვისთვის. ეს არის ძალიან მტკივნეული თემა, რომელიც ზოგადად ქალ წამალდამოკიდებულებს აწუხებს და მათ შორის მათაც, ვით სერვისებს მიაწოდებთ. გამომდინარე იქიდან, რომ სოციალური პირობები დაბალია ჩვენს რეგიონში ზოგადად, არის ერთგვარი სპეციფიკაც. ანუ ცენტრში თუ მოიხმარენ უმეტესად ოპიოიდების ჯგუფს, ჩვენს რეგიონში წინაპლანზე გამოდის კუსტარული ნარკოტიკები და მათი ხელმისაწვდომობა გაცილებით უფრო მაღალია, ვინ ამ ოპიოიდების ჯგუფის. ანუ 10-დან 15 ლარამდე არის თითო ინექციის ღირებულება. და ამას აქვს მეორე ძალიან დიდი ზიანი ქალების მიმართ, ანუ ძალიან დიდ ზიანს აყენებს ეს ნარკოტიკები ჯანმრთელობას, ზოგადად ქალების ჯანმრთელობას. რაც შეეხება სოციალურ ფენას, თუ ვისაუბრებთ ზოგადად ქვეყნის მასშტაბით, არიან ქალები, რომლებიც სხვადასხვა სოციალურ ფენას მიეკუთვნებიან და თუ თქვენ გაინტერესებთ, კერძო ჩვენს რეგიონში ეს არის უმეტესად დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენელი ქალბატონები. თუმცა ვერ ვიტყვით, რომ მათი აბსოლუტური უმრავლესობა დაბალ სოციალურ ფენას მიეკუთვნება. ანუ სტატისტიკურად უბრალოდ მათი წილი მეტია. რაც შეეხება თანადგომას და ქალბატონის გამოყენებას ამ სიტყვისა მათ მიმართებით, დღეს პირველი მარტია და მე მინდა მიულოცო ყველა ქალბატონს დამდეგი გაზაფხული და მათ შორის ჩვენს ბენეფიციარებსაც. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აი ამ წლების განმავლობაში დავრწმუნდით იმაში, რომ ისინი ისეთივე ქალბატონები არიან, როგორიც სხვა დანარჩენები, უბრალოდ ერთი პრობლემით მეტი აქვს და ეს პრობლემა საკმაოდ სერიოზულია, ეს არის წამალდამოკიდებულების პრობლემა. ხოლო სხვა ასპექტებში მერწმუნეთ, რომ ისინი ისევე ასრულებენ ოჯახების წინ მოვალეობას, იგივე დედის მოვალეობას, მეუღლის და ასე შემდეგ, როგორც სხვა დანარჩენი ქალები. მეც ვუერთდები ნინოს ამ მილოცას და ყველა ქალს განურჩევლად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობისა, სოციალური სტატუსისა, ეკუთვნის გაზაფხულის პირველი დღე და ყველა დღე წელიწადში. ყველას გილოცავთ, სამწუხარო ჩვენი დრო იწურება. მე დამამატებ უბრალოდ ერთ ძალიან მნიშვნელოვან, ესე ვთქვათ, ფაქტს. ჩვენ ბენეფიციარების უმეტეს ნაწილს, რომელსაც ჩვენ ვემსახურებით, პირველი დებიუტი, ანუ პირველი შეხება ნარკოტიკებთან, მათი სექსუალური პარტნიორი
პარტნიორის და მამაკაცის აქტიური წახალისებით ჰქონდა. პრობლემები, რომლის ირგვლივაც და რომელშიც ისინი ცხოვრობენ, საკმაოდ მრავლობითი და მრავალფეროვანია. სერვიზები, რომელიც ქვეყანაში ზოგადად ნარკომოხმარებელი ქალებისთვის არსებობს და ძალადობის მსხვერპლი ქალებისთვის არსებობს, მსხვერპლებისთვის არსებობს, მათთვის უკიდურესად შეზღუდულია. ამდენად საზოგადოების მხრიდან იგნორირება ამ ძალიან მოწყვლადი და ძალიან მგრძნობიარე ჯგუფის არ არის გამოსავალი და ჩვენი დღევანდელი გადაცემის მიზანი და მესიჯი სწორედ ის არის, რომ თანადგომას და მხარდაჭერას შეუძლია ამ ქალების საკუთარი ცხოვრებისა და საკუთარი თავის მიმართ დამოკიდებულების შეცვლა. ძალიან დიდი მადლობა, შეგახსენებთ, რომ ნებისმიერ ამ საკითხებზე დაინტერესებულ პიროვნებას შეუძლია მომართოს ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენოს მისამართზე, ზუგდიდი, პეტრე უბერის ქუჩა, ნომერი 1, ჩვენი ტელეფონია 25 40. დიდი მადლობა. ნახვამდის. ნარკოტიკების მოხმარება ქალებში. საკითხი, რომელიც ტაბუდადებულია ქართულ საზოგადოებაში. სამწუხარო რეალობა, რომელსაც ვერსად გავექცევით. სად არის გამოსავალი? თანადგომა თუ იგნორირება? პარასკევს 16 საათსა და 5 წუთზე რადიო ათინათის ეთერში ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონი გიწევთ კულტურულ დისკუსიაში.